მაგარი აქცია მას. ჰა? ალი პერჩატკი მათხოვე ერთი თუ შეიძლება ორივე აიღე არა ერთი მათხოვე ეს რო დაიჭირე რომელიც ერთი არა აქ მნიშვნელობა მომეცნების მიერ ეს ამ ხელი ჩამაყოფილი სახლი აღარ ქონდეს პირდაპირ ეთერში ის კუთხე აღარ ქონდეს დაი ეს ის კუთხეა ხალხური კოშკი აჰა მეორეზე გადაიდან გადმოვიდან რა უძრავი ძეგლი რომელიც არის მემორიალური სახლი და რომელიც კაცმისების უფლება კომპეტენტური იქნება გადაწყვიტოს საკითხი ფავარი კალბატონ
სოსო გამაძრებთ ეს. გაგაძრებთ.